BMG Drive გრძელდება GP-ა ჩვენი პარტნიორი და მეგობარი. დღეს საინტერესო სტუმარი გვეყოლება ტრადიციულად. პარლამენტის საფინანსო ბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოზანაძე იქნება GP-ის სივრცეში. Check it out. Салам бек. გამარჯობა, გამარჯობა. ხელობა. გავძანდით. როგორ ახარ? კარგად, თქვენ როგორ ძანდებით? არამაშა. შევიკრა დღედი და პარლამენტისკენ, ხო? დიახ, დიახ, სხვა. სტომა დღეს. ბიურო სტომა. ძალიან კარგი. ბატონო ირაკლი, ბატონო. ბიუჯეტზე და მის დეფიციტზე საუბრობდით ბოლოს BMG-ზე თქვენ ნიუსი რაც ნახე და 6.5% ეგ დავწიოთ ამ თავრობას. რეკომენდაცია იყო თუ მოთხოვნა თქვენ. სურვილი. ხო, კორექტირებული ვარიანტი გვაქვს უკვე ბიუჯეტის. რა სიტყვით კორექტირებულ ვარიანტზე 1.1 მილიარდით ხარჯები იზრდება და დეფიციტი 6.9. იყო თუ არა მეტი რესურსი თქვენ შეფასებით? ციფრები ისეთია ზოგადად მაჩვენებს კარგზდა, ახლა 4.3%-დან 7.7 შედა პროდუქტის და არის 7.7, ხო, კარგი ციფრებია. ეს ერთი და დეფიციტიც 6.9%-ამდე არის ჩამოწეული, 7.7-დან. ჩემი სურვილი ცხადია არის, რომ 6.5%-დან ჩამოვიდეს და მე ვფიქრობ, რომ რეალურად ჩვენ 6.5%-დან ჩამოსვლის შესაძლებლობა გვაქვს და ამისკენ ვექტორი იქნება მიმართული, პრაქტიკაც ამას აჩვენებს. იმიტომ რომ აპრილის მონაცემებმა სურათი რეალურად მთლიანად შეცვალა. მე ამას გახსოვთ, თქვენ გარკვეული COVID გამოცანა წუთოდეთ და ნუ ზამბარისებური გაშლა ხდება ეკონომიკური და ასე მაისიც ამას აჩვენებს და დასტურებს და ყველა მიმართულებით არის ეკონომიკის სხვადასხვა სექტორების ზრდა. საფინანსო მაისი ყველა სექტორში იყო პრობლემა. საფინანსო რესურსიც რაც ბიუჯეტში ერთი შეხედვით ჩანს და წარმოდგენილი არის დაახლოებით 1.1 მილიარდით გაიზრდება ასიგნებები და 19 მილიარდს გადააჭარბებს, ხო? 19.5, ხო? 19.5 არის, რომელიც ასე ვთქვათ იქნება ჩვენი ასიგნებებისთვის ხარჯების დასაფინანსებლად მიმართული. ეს ცვლილებები მიანიშნებს იმას, რომ სიტუაცია, ასე ვთქვათ, უკეთესობისკენ არის მაკროეკონომიკურ ჯამში. თუმცა ვიმეორებ, რომ ეს არანაირი დამშვიდების საფუძველს არ იძლევა. ჩვენ გვჭირდება ის, რომ დავახლოვდეთ დეფიციტის იმაჩვენებლებს, რომელიც ჩვენ ჰქონდა პანდემიამდე, თუმცა ეს მოხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ სწრაფად ამოგვიგვარდება COVID-ის ხარჯები და ამ შემთხვევაში რომ თავარი გამოწვევა მაინც არის COVID-ი. ამ წელს ვერ მოხდება. არა, ცხადია. თავარი გამოწვევა მაინც არის COVID-ი, COVID-ის ასე ვთქვათ თან დაკავშირებული სურპრიზები. თავრობა ასე ვთქვათ გეგმავს, რომ დახმარებები ან სტიმულირების პაკეტები ან სუბსიდიები, რომელიც არსებობს ბიზნესისთვის, გადაიხედოს, მოკლედ, ზოგი გაგრძელდეს, ზოგი არ გაგრძელდეს, ის იყოს უფრო მიზნობრივი. ორიენტირებული იმაზე, რომ კი არ პირდაპირ დავასუბსიდიროთ, არამედ რაღაც სტიმულები ჩართოთ კონკრეტული დარგებისთვის, სფეროებისთვის. თქვენ სათხედავთ ამ საჭიროებას რესურსებს თუ ხედავთ ბიუჯეტში, იმიტომ რომ მაგალითად რთველის ნაწილში, საიდანაც ნაწილობრივ გამოსული ვიყავით, ისევ შუშაშან მოუწია მთავრობა სუბსიდირება და წელსაც გათვალისწინებულა ბიუჯეტში. რთული საკითხი ზოგადად გასაგებია. ესმის რაც არის საუბარი, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ შესაძლოა ჩვენ სხვადასხვა ტიპის დეფიციტები გვაქვს და არა მარტო საბიუჯეტო დეფიციტი ძალიან მაღალი ყო. შუშანდელი წელი 9%-ზე მაღალი იყო დეფიციტი, წელს რა დეფიციტებს საუბრობთ. ჩვენ ქვეყანას არ აქვს ეს ფუფუნება, რომ სუბსიდირების ზიდ წავიდა. ჩვენ დაвихმაროთ, ჩემი პოზიცია არის ყველაზე გაჭირებულ ჩვენ თანამემამულეებს. ეს არის ჩემი პოზიცია. ყველაზე გაჭირებულ ჩვენ თანამემამულე ადამიანებს, ვისაც უჭირთ. უჭირს თავის გამოკვება, ოჯახის შენახვა, აი ამ დონეზე უნდა იყოს. ეს არის ჩემი პოზიცია. ეს ერთი. მეორე, თუ ხდება რაღაცა სექტორული მიდგომა, უნდა გქონდეს სისტემა.
გაკეთულთ ასე ვთქვათ მეტრიზებად სისტემას, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ შევაფასოთ, რა სიძლევა ეს, რა არის რეზულტატი ამისა, როდესაც ვთქვათ სექტორულად რაღაცა დარგს ვეხმარებით. და რატო ვარჩევთ ამ დარგს და რატო არ ვარჩევთ სხვა დარგს? კი ბატონო, თქვენ მათემატიკოსი ხართ, თვლა გიყვართ, ანუ ეგეც დათვლადია ხო რეალურად? მათემატიკოსი ბანკირი და ანუ ზუსტად ვამბობ ამას, რისი თქვაც მინდა ამ შემთხვევაში საჭირო პოზიცია. რა უნდა დავთვალოთ? ასე პირველი უნდა გქონდეს სისტემა, რომელიც მოგცემს ამ დათვის საშუალებას, ათო ეხმარებით. ალბათ რა თქმა უნდა, თუნდაც სწავს. კონკურენცია რეალურად, თქვა, რასაც ოპოზიციური ფრთის წარმომადგენლები ითხოვენ, რომ კონკურენცია გაჩნდეს, ანუ არ იყოს ლიბერტი ერთადერთი ბანკი, რომელიც საპენსიო სისტემას გასცემს, შესაბამისად პენსიებს გასცემს და უზრუნველყოფას აქედან გამომდინარე იღებს. შეცვლის თუ არა სურათს რეალურად? სურათს შეცვლის რა არა? ანუ პროცენტს დააკლებს თუ არა საპენსიო სისტემას? ანუ ეს არის მთავარი თუ არა, როდესაც გამოყოფს საშუალო პროცენტი საპენსიო სისტემას? ეხლა მე როდესაც ამ საკითხთან დაკავშირებით მოსმენის, მე კარგად იცით ეს საპენსიო ჩავატარეთ სალსახაც კი, რომ მიმაჩნია რომ საპროცენტო განაკვეთები ამ საპენსიო სისტემებზე არის მაღალი და ვალისტურთიც არის მაღალი. საერთოდ მიმაჩნია რომ პენსიონერები ეს არის ყველაზე ღირსეული ნაწილი ჩვენი საზოგადოების და ყველა ყურადღებით უნდა მოეხმარათ რაც შესაძლებელია უნდა გაკეთდეს და პენსიებიც უნდა გაეზარდოს, ამას ვაკეთებ ჩვენს დიდ შესაძლებელია თუ არა კიდე უფრო მეტად გაიზარდოს ეს დამოკიდებულია ბიუჯეტზე და შენ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანებს ჭირდებათ მეტი ყურადღება, მეტი მოფრთხილება და შემდეგ და შემდეგ და შემდეგ, ხო? და ეხლა ეს პროცესები საკმაოდ დინამიურად ვითარდება პარლამენტში, თქვენ მოთხოვთ სამუშაო ჯგუფები, ოპოზიცია თალკი ეთხოვს თემების განვითარებას და ეთხოვდა და ეთხოვს, ასევე პარლამენტის თავმჯდომარესთან ჯგუფი შეიქმნა, რომელშიდაც თქვა მონაწილეობს კიდეც როგორც მორალესობა, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები და ლიბერტი ბანკის ასე თქვა მაღალი მენეჯმენტი და ხელმძღვანელი акционерების ჩატლეთ. Ну, მათ განაცხადეს, რომ გარკვეულ ცვლილებებს ამ გარდამავალ პერიოდში მოახდენენ ლიბერტი ბანკი თვითონვე, ეს ერთი, მეორე, ასევე დაინტერესებათ გამოხატეს, რომ შეუძლიათ რომ გადაზიათ იგივე კონკურსიც ჩაატარონ, ხო? თავიდან ეს ერთი, მაგრამ მე თვითონ დამოკიდებულება მაქვს ასეთო აი ამ პროცესებმა, თუნდაც პოლიტიკურმა პროცესებმა საბანკო ინსტიტუტი არ უნდა დააზარალოს. ეს არის ჩემი პოზიცია და საბანკო ინსტიტუტი არ უნდა დააზარალოს და არ უნდა მოახდინოს პროცესის პარალიზება, იმიტომ რომ არსებობს თელი რეგიონები, სადაც იგივე სტრაფად შეიძლება რომელიმე სხვა საბანკო დაწესებულება ვერ მიაწოდონ ეს მომსახურება. თუმცა კიდევ ერთხელ მეორე პაკაც არც ერთ შემთხვევაში არ უნდა იყოს საუბარი, თქო, ლიბერტი ბანკი იქნება თუ ნებისმიერი ბანკი. არც არ მაინტერესებს მე რომ რომელიმე ბანკის ან ინსტიტუტის დაცვა იყოს. არც ერთ შემთხვევაში მთავარია რომ პენსიონერის ინტერესი იყოს დაცული და საპროცენტო განაკვეთი შევამცირდეს. ეს არის მთავარი. მაგრამ ამავე დროს ინსტიტუტიც არ უნდა დაზარალდეს და დაზიანდეს იმ პროცესებისგან, რომელიც ამ შემთხვევაში. ტექნიკურად რამდენ შესაძლებელია რომ სხვადასხვა ასე ვთქვათ ბანკებს შეირიცხოს პენსიები? იცით რა, მე ფიქრობ ზოგადად ეს შესაძლებელია, შეუძლებელი არ არის. ფიქრობ რომ აი ეს უნდა გამოჩნდეს ამ კონკურსის ორგანიზების დროს, რასაც ვთქვათ თავობა ჩაატარებს, თავობა უნდა გამოკეთოს ამ ორგანიზება, ჯანდაცვის სამინისტრო ოფისთან სამინისტროც აქტიურად ჩაერთვება, იმიტომ რომ რესურსებს მოიზიდავს, ეროვნული ბანკიც უნდა იყოს ჩართული, ნუ ბანკებს უნდა ქონდეს ამის ინტერესი და ვიტრათო შეიძლება ზოგიერთ ბანკს ქონდეს ინტერესი, ზოგიერთ ბანკს არ აინტერესებს რა ამის ეს კონკურსი რო იყო ლიბერტი იყო მარტო იქ. ხო, ლიბერტი იყო, იმიტომ ლიბერტი სააქვს ამ ინფრასტრუქტურა. ჩვენ მოსმენაზე ნახეთ გენერალური დირექტორი იყო მოსული და ვინახეთ რომ ინფრასტრუქტურა აქვს მას, იგივე ინკასაციის ინსტიტუტი აქვს, მომზადებული ინკასატორები ყავს და მთელი რესურსი აქვს ამის ჩადებული. მაგრამ კიდევ ერთხელ მეორე, მათ აქვს სურვილი თავიდან ჩატარდეს ესა და ამიტომ ეს დავინახე, ეს პროცესი დავინახე რომ უნდათ მაქვს რომ თქვა ანტურთისგან განთავისუფლდნენ კიდევაც და შემსუბუქებული იყოს ესა და ბატონო, ჩემი ინტერვიუ სივრცეზეც მინდა მითხრათ, როგორ მოგეწონათ? ძალიან მომწონს, რა მომწონს, არაფორმალური გარემოა, შესაძლებელია მეორე საკითხები საუბროთ. მე ვფიქრობ, რომ დრო ნაკლებია, უფრო მეტი დრო ხოს უფრო ბევრ საკითხებზე შეიძლება ვისაუბროთ. საერთოდ მე მომწონს თქვენი პროგრამები. ძალიან
აქტიურად უყურებთ და გულ შემატკეროთ ყველა იმ გადაცემას, რომელიც თქვენ ფორმატში არის და თქვენ ტელევიზიებში მიდის. ამიტომ მიყვარს, როდესაც ახალ რაღაცას ხედავ თქვენთან, პროგრესს ხედავ და მადლობა მისკენ დირექტორი ხართ. შემესწრებ მინდა მადლობა გითხრათ ჩართულობისთვის, რომელიც გაქვთ თანამშრომლობისთვის, რომელიც თქვენთან არ გვიჭირს და ყოველთვის ზათხარს რომ კითხვებზე კონდეთ საინტერესო პასუხები. კარგად იყავთ. ახლა წარმატებები თქვენს.